პოლონეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი დარი ჯენჩხეტიანი სოფელ დისველის მოსახლეობას შეხვდა. მან სოფლის პრობლემები მოისმინა და ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამაზე ისაუბრა. ჩხეტიანმა ადგილობრივებზე პოლიტიკური ნიშნით ზეწოლის ფაქტებზე გაამახვილა ყურადღება და ხელისუფლების ამგვარი ქმედებების შეჩერებისკენ მოუწოდა. შეხვედრის შემდეგ კოალიციის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა და პოლონეთის შტაბის ხელმძღვანელმა დავით შართოლანმა სოციალურად დაუცველი ოჯახების საცხოვრებელი ფართები მოინახულეს. არ წასული ქართულ ოცნებაში, არ უნდა წავსულიყავი, სოფლის მტერი ვარ. რად გამომაცხადა? აქედან უნდა წახვიდეო. ისე გამოდის ამ სოფელში ვერ იცხოვრებ. მამაჩემსაც დაემუქრე, რომ ჩაქოლავთ ამ ქვებითო. მე მინდა მიმართო ამ სოფლის წმუნებულსაც და რაიონის გამგეობასაც, რომ ნუ აყენებენ ადამიანებს შეურაცხყოფას და ნუდევნიან მათ პოლიტიკური და განსხვავებული აზრის გამო, თორემ 1 ოქტომბრის შემდეგ აუცილებლად მკაცრად და მთელი კანონის იმკაცრეთ მოეკითხებათ მათ ეს ადამიანების დამცირება, დაჩაგრო და შეურაცხყოფა. მოსახლეობა არის ძალიან გაღიზიანებული ამ დაშინების გამო, მაგრამ თქვენს დარწმუნდით იმაში, რომ როგორი მხარდაჭერა გვაქვს, რომ მათ ჩვენ მხარდაჭერაზე კი არ არის საქმე, მათ უნდათ უკეთესი ცხოვრება, მათ უნდათ ელემენტარული ყოფითი პირობების გაუმჯობესება.